მოგესალმებით, მე ვარ მარი გაბაძე, ილია სახელმწიფო უნივერსიტეტის სამართლის სკოლის მაგისტრატურის პირველი კურსის სტუდენტი. ჩემი ვიდეო ლექციის თემა არის სამი დღეში ჩენის ხელშეკრულება. ვისაუბრებ ამ ხელშეკრულებისათვის დამახასიათებელ ძირითად ნიშანთვისებაზე და განვიხილავ კონკრეტულ სასამართლო გადაწყვეტილებას. საქართველოს სამოქალაქო კოდექსის 953 მუხლის თანახმად, პირი, რომელიც კისრულობს სამი დღეშიო სარჩოს გადახდას, მოვალეა გადაუხადოს იგი სარჩოს მიმღებს მთელი სიცოცხლის მანძილზე, თუ ხელშეკრულება სხვა რამეს არ ითვალისწინებს. ზემოთ აღნიშნულიდან გამომდინარე, სამი დღეშიო რჩენის ხელშეკრულება წარმოადგენს ქონების საკუთრებაში გადაცემის ტიპის ხელშეკრულებას. ის ასევე არის ორმხრივი, კონსენსუალური და სასყიდლიანი ხელშეკრულება. კონსენსუალურია, რადგან დადებულად ითვლება, როდესაც მხარეები ხელშეკრულების არსებით პირობებზე შეთანხმდებიან. ის ყოველთვის არის სასყიდლიანი, რადგან მარჩენალმა მიღებული ქონების სანაცვლოდ სარჩენს უნდა უხადოს დადგენილი ოდენობის სარჩო ფულადი ან ნატურალური სახით. ის არის ორმხრივი, რადგან როგორც უფლებები, ისე მოვალეობები აქვს როგორც ერთ, ისე მეორე მხარეს. სამი დღეშიო რჩენის ხელშეკრულების დადება შეიძლება განპირობებული იყოს სხვადასხვა გარემოებებით. ძირითადად ისიდება, როდესაც სარჩენი არის შრომის უუნარო, საჭიროებს მოვლას ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო ან იმყოფება მძიმე მატერიალურ მდგომარეობაში. იგი დებს ხელშეკრულებას მარჩენალთან, რომელსაც მოვლისა და დახმარების სანაცვლოდ გადასცემს თავის საკუთრებაში არსებულ ქონებას. რაც შეეხება სამი დღეშიო რჩენის ხელშეკრულების სუბიექტებს, ესენი არიან ფიზიკური პირები, მარჩენალი და სარჩენი. ხელშეკრულების საგანი კი არის ის ქონება, რომელიც არის სარჩენის საკუთრება და რომელიც ხელშეკრულებით გადაეცემა მარჩენალს. მარჩენალმა სარჩენს ქონების სანაცვლოდ უნდა გადაუხადოს სარჩო, რომელიც შეიძლება იყოს ფულადი ან ნატურალური სახის. ფულადი სარჩოს ოდენობა განისაზღვრება ხელშეკრულებით, ნატურალური სარჩო კი შეიძლება გამოიხატოს სარჩენის უზრუნველყოფაში ბინით, მოვლით და სხვა. კანონმდებლობა არ ადგენს სარჩოს მინიმუმს ან მაქსიმუმს. სარჩოს ოდენობა განისაზღვრება მხარეთა შეთანხმებით. რაც შეეხება ხელშეკრულების ფორმას, კანონით იმპერატიულად დადგენილია, რომ სამი დღეშიო რჩენის ხელშეკრულება უნდა დაიდოს მხოლოდ და მხოლოდ წერილობითი ფორმით. კანონი არ უშვებს მის ზეპირი ფორმის დადებას. ეს მოთხოვნა გამომდინარეობს თავად ამ ხელშეკრულებისათვის დამახასიათებელი სპეციფიკიდან, რაც იმაში გამოიხატება, რომ ხელშეკრულება განგრძობადი ხასიათისა, ანუ მარჩენალს სარჩენის ქონებაზე საკუთრების უფლება წარმოეშობა გარკვეული ვადის გასვლის შემდეგ. იმ შემთხვევაში, თუ ხელშეკრულებით ხდება სარჩენის მიერ მარჩენალისათვის უძრავი ქონების გადაცემა, აუცილებელია, რომ ხელშეკრულება დადებულ იქნეს წერილობითი ფორმით და მოხდეს საკუთრების უფლების რეგისტრაცია საჯარო რეესტრში. სამი დღეშიო რჩენის ხელშეკრულება არის ვადიანი. ვადა არ განისაზღვრება კალენდარული თარიღით, არამედ სარჩენის მთელი სიცოცხლის ხანგრძლივობით. ამასთანავე შესაძლებელია მარჩენალი და სარჩენი ხელშეკრულებით შეთანხმდნენ კონკრეტულ ვადაზეც. სამი დღეშიო რჩენის ხელშეკრულებით სარჩენი მარჩენალს საკუთრებაში გადასცემს ქონებას, მაგრამ მარჩენალის საკუთრების უფლება ამ ქონებაზე შეზღუდულია. მარჩენალს სარჩენის სიცოცხლეში არ აქვს ამ ქონების გასვლისების, დაგირავების ან სხვაგვარი დაჭვირთვის უფლება სარჩენის წერილობითი ნებართვის გარეშე. ეს ხაზს უსვამს ამ ხელშეკრულებისათვის დამახასიათებელ სპეციფიკურობას, ანუ მარჩენალი სარჩენის მიერ ხელშეკრულებით მისთვის გადაცემული ქონების მესაკუთრე ხდება სარჩენის გარდაცვალების მომენტიდან, ანდა ხელშეკრულებით გათვალისწინებული რჩენის დამთავრების მომენტიდან. რაც შეეხება ხელშეკრულების შეწყვეტას, კანონმდებელი უფლებას ანიჭებს გარკვეული კატეგორიის პირებს, რომ მათ კანონით გათვალისწინებულ შემთხვევაში საცილო გახადონ სამი დღეშიო რჩენის ხელშეკრულება. იმ საფუძვლით, რომ გააჩნიათ მარჩენალისაგან სარჩოს მიღების კანონისმიერი მოთხოვნის უფლება, დავერღებულობენ სარჩოს იმის გამო, რომ მარჩენალმა დადო სამი დღეშიო რჩენის ხელშეკრულება. ამ პირებს მიეკუთვნება არასრულწლოვანი შვილები, ასევე შრომის უუნარო სრულწლოვანი შვილები, დები და ძმები, შვილიშვილები, პაპა და ბებია, მამინაცვალი და დედინაცვალი და გერი. მათ უფლება აქვთ მოითხოვონ სამი დღეშიო რჩენის ხელშეკრულების შეწყვეტა, თუ კი ვერ ღებულობენ კანონით გათვალისწინებულ სარჩოს მარჩენალისაგან იმის გამო, რომ ის ხელშეკრულებით სარჩოს უხდის სარჩენს.
საქართველოს სამოქალაქო კოდექსი ასევე შესაძლებლობას ანიჭებს მხარეებს, რომ დადგენილი საფუძვლების არსებობისას ცალკეულად განაცხადონ უარი სამისხიანო შენის ხელშეკრულებაზე. უარი საფუძველი კი შეიძლება იყოს ისეთი გარემოება, როგორიცაა სახელშეკრულებო მოვალეობათა დარღვევა, როდესაც მხარეთა შორის ურთიერთობა აუტანელი გახდება, ან და არსებობს სხვა მიზეზები, რომლებიც უკისტურესად აძნელებს ან შეუძლებელს ხდის მხარეთა შორის ურთიერთობის შემდგომ გაგრძელებას. კანონი კონკრეტულად არ აკეთებს ამ შემთხვევების ჩამონათვალს, როცა შეიძლება ჩაითვალოს, რომ მხარე არ ასრულებს მასზე დაკისრებულ მოვალეობას. Ესე იგი, ეს უნდა დადგინდეს ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში ყველა გარემოებების გათვალისწინებით. ზოგიერთი დარღვევები კი, რომლებიც შემთხვევითი ხასიათისა არსებით გავლენას არ ახდენენ მხარეთა ინტერესებზე, მათი აცილება მომავალში შესაძლებელია და ამიტომ მათ არ უნდა გამოიწვიონ ხელშეკრულების მოშლა. Სწორედ ეს გამომდინარეობს კანონის მითითებიდან იმის შესახებ, რომ სახელშეკრულებო მოვალეობათა დარღვევა ისეთი უნდა იყოს, რომ მხარეთა შორის ურთიერთობა აუტანელი გახდეს. რაც შეეხება სხვა არსებითი ხასიათის მიზეზებს, რომლებიც უკიდურესად აძნელებს ან შეუძლებელს ხდის ხელშეკრულების გაგრძელებას, ეს შეიძლება იყოს მარჩენალის მატერიალური ან ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესება, რის გამოც მას აღარ შეუძლია სარჩოს გადახდა. Იმ შემთხვევაში, თუ კი სამისხიანი შენის ხელშეკრულება ვადამდე შეწყდება, სარჩენს უკან დაუბრუნდება მარჩენალისათვის გადაცემული უძრავი ქონება. Ზემოთ აღნიშნულ საკითხებში უკეთ განსაცნობიერებლად განვიხილავ კონკრეტულ სასამართლო გადაწყვეტილებას. პირველ რიგში გააგრძნობ საქმის არს. მოსარჩელის საკუთრებაში იმყოფებოდა ბინა თბილისში, მას უპასუხე დააპირდა მოვლა პატრონობა, სანაცვლოდ კი მხარეები შეთანხმდნენ, რომ აღნიშნულ ბინას გაყიდიდნენ და მის ნაცვლად იყიდიდნენ ქალაქ რუსთავში საცხოვრებელ ბინას. მოსარჩელემ გაყიდა ბინა და თანხა გადასცა მოპასუხეს, რომელმაც იყიდა ქალაქ რუსთავში საცხოვრებელი ფართი და დაიწყეს ერთობლივი თანაცხოვრება. გარკვეული დროის გასვლის შემდეგ მათ შორის დაიძაბა ურთიერთობა და სარჩენმა აღძრა სარჩელი და მოითხოვა ხელშეკრულების გაუქმება იმ საფუძვლით, რომ მარჩენალმა დაარღვია მოვლა პატრონობის შეთანხმება. ცუდად ექცევა მას და არულის. რუსთავის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით დაკმაყოფილდა მოსარჩელის მოთხოვნა. დადასტურებული იქნა მხარეებს შორის სამისხიანი შენის ხელშეკრულების არსებობა. ასევე მოპასუხისათვის თანხის გადაქცემის ფაქტი. ამასთანავე იქნა გამომდინარე, რომ მოპასუხე არული და მას ეს გახდა ხელშეკრულების გაუქმების საფუძველი. რუსთავის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება სააპელაციო წესით გაასაჩივრა მოპასუხე. სააპელაციო პალატის გადაწყვეტილებით ბათლიად იქნა ცნობილი ხელშეკრულება, როგორც კანონშეუსაბამო. საქმის მასალებით დადგინდა მხარეთა შორის სამისხიანი შენის ურთიერთობა, მაგრამ სამოქალაქო კოდექსის 942 მუხლით გათვალისწინებული ფორმა დაცული არ ყოფილა. მხარეთა შორის არსებობდა ზეპირი შეთანხმება და არ მომხდარა ხელშეკრულების წერილობითი ფორმით დადება. სამოქალაქო კოდექსის 59 მუხლის თანახმად კი ბათილია კანონი თან ხელშეკრულებით გათვალისწინებული აუცილებელი ფორმის დაუცველად დადებული გარიგება. სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილება საკასაციო წესით გაასაჩივრა მარჩენალმა და მოითხოვა ამ გადაწყვეტილების ბათილობა. საკასაციო სასამართლომ იმსჯელა აღნიშნულზე, დადგენილად შემდეგი ფაქტობრივი გარემოება, რომ მხარეებს შორის ზეპირი ფორმით დაიდო სამისხიანი შენის ხელშეკრულება. საქართველოს სამოქალაქო კოდექსის 942 მუხლით კი განსაზღვრულია, რომ სამისხიანი შენის ხელშეკრულების ფორმა აუცილებლად ეს უნდა დაიდოს წერილობითი ფორმით. ეს არის კანონის იმპერატიული მოთხოვნა. როგორც საქმის მასალებიდან ირკვევა, ამ შემთხვევაში არ ყოფილა დაცული წერილობითი ფორმა, ვინაიდან მხარეებმა ხელშეკრულების დადებისას არ დაიცვეს კანონით დადგენილი წერილობითი ფორმა. ამის გამო საკასაციო პალატა მიიჩნია ეს გარიგება ბათილად. შესაბამისად, საკასაციო სასამართლომ მარჩენალის საჩივარი არ დააკმაყოფილა და ბათილად ცნო მხარეებს შორის დადებული სამისხიანი შენის ხელშეკრულება, როგორც ფორმის დაუცველად დადებული გარიგება. გვაძლევთ ყურადღებისათვის.